პირველი კითხვით მივმართავ ეკას, მოგესალმები ეკა. რამდენად მოგეწონა ჩემი ედიტორიალი, რომელიც ეხლა ჩავიკითხე თუ წარმოთქვი. სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ეს არის რეალობა. და ეს არის ანატომია დღევანდელი ძალიან სახიფათო ვითარებს. შესაძლოა მაყურებელთა ნაწილმა თქვას, რომ ირაკლი შენ გაამძაფრეო. მე განმჭრიტები ვარაუდე, არასწორია ალბათ, არასწორი სიტყვა, სიტყვებია, მაგრამ მე ესე ვთქვი, რომ უფრო მძიმე შედეგებამდეც კი შეიძლება მეგვიტანოს სიძულვილმა და უფსკულმა საზოგადოებაში და ესე ვთქვი, რომ ტროიკები არსებობს, მეთქი სახელდებულად თქვი, შეიძლება დამეთანხმო, შეიძლება არა, მაგრამ ხელისუფლება ამ სიძულვილის ტირაჟირებას, შურის ძიების ტირაჟირებას არ უნდა უწყობდეს ხელს. არა თუ არ უნდა უწყობდეს ხელს, ის ვალდებულია ასეთი განწყობები გაანეიტრალოს, ასეთი განწყობები ჩააქროს. და რატომ არის ათმაგად და ასმაგად სახიფათო, როდესაც სიძულვილის ენის კულტივირებას თავად ხელისუფლება უწყობს ხელს? სახიფათოა იმიტომ, რომ ის გაცილებით სწრაფად უკეთებს პროვოცირებას ასეთი ტიპის აგრესიულ და კრიმინალურ ეპიზოდებს. მე ხა როცა გისმენდით, ირაკლი ძალიან საინტერესო ანატომია იყო დღეს სამწუხარო, მართლა ძალიან მძიმე რეალობის უცებ გამახსენდა. შეიძლება ძალიან რთულ ისტორიულ პარალელს ვავლებ ხა, მაგრამ გამახსენდა ილიას მკვლელობა. ჩახმახს ვინ გამოკრა და როდის გამოკრა ხელი? დიდი იქნება ბირბიჭაშვილი. თავარი იყო პროცესი. პატარა იმერელი ბიჭი კი ბატონო. პროცესი როგორ მზადდებოდა, რომ შესაძლებელი გახდა ილიასთვის ჩახმახისთვის ხელის გამოკრა. ამიტომ ეს პროცესი იყო სახიფათო, რომელსაც შეგნებულად ქმნიდა ხო იმ პერიოდის იმდროინდელი ხელისუფლება, ის ჯგუფები, ანუ ამზადებდა აი ამ ტიპის ტრაგედიას. ეს რატო გამახსენდა? გამახსენდა იმიტომ, რომ აი ეს ფრაზა ზონდერ, როდესაც ამას ამბობს დეპუტატი ვოლსკი, არა მხოლოდ დეპუტატი, პირველი ვიცესპიკერი, რომელიც არის ერთ-ერთი მაღალი პოლიტიკური სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობა, ამით ის უკვე ქმნის პროცესს, ქმნის შესაძლებლობას, რომ ბახო სანაიას ან ვინმე სხვას ჯვარის წერია თავს დაესხნენ. და აი ამიტომ არის ეს ძალიან სახიფათო. ეს ვოლსკის არ ესმის, არ აქვს გაცნობიერებული პასუხისმგებლობა. ვოლსკის მართლა არ ესმის? სამწუხაროდ ირაკლი, მოხდა ის, რომ ძალიან ცუდი რამ უნდა ვთქვა, მაგრამ ეს არის რეალობა, ძალიან მწარე რეალობა. იმდენად ჩაითრია ივანიშვილმა ამ ფინანსურ ინტერესებში ეს ადამიანები და იმდენად აღმოჩნენ აი ერთ ქვაფში და იმდენად უკვე აი როდესაც იქ ხარ, აი იქ სადაც შენი მერკანტელური და მატერიალური ინტერესები წინდგება ვიდრე სახელმწიფო და საჯარო ინტერესი, მე ვერ გრძნობ რას ნიშნავს სიტყვა ზონდე, როდესაც რადგან ივანიშვილი ახსენეთ, მოდით სწორედ ივანიშვილზე გითხავთ. თუ მიგაჩნიათ, რომ ის 2012 წელს ტრიუმფით მოსული პირი ქართული ოცნება დაღუპვის გზაზეა, უნდა მითხრათ მაშინ, უნდა გამცეთ პასუხი კითხვაზე, როდის ან თქვენებოთ ესე მოვთარგმნი, ესე გავაგრძელებ, ვინ დაღუპა ივანიშვილი და ივანიშვილის ხელისუფლება, ივანიშვილის ქართული ოცნება? ხო, რთული პროცესი იყო. ვინ დაღუპა ივანიშვილი? ალბათ საკუთარმა თავმა, საკუთარმა მოუთოკავმა სურვილმა, ძალიან დიდ ფინანსურ გავლენასთან ერთად ქონოდა ყველაზე დიდი სახელისუფლებო გავლენაც. ერთდროულად აი ამ გავლენების ერთხელში მოქცევა და განსაკუთრებით როცა მან დაინახა სად არის ძალის ცენტრი, ვის აქვს რეალური გავლენა ქვეყანაში და როცა გააცნობიერა, რომ ეს იყო სასამართლო, რომელსაც უდიდესი გავლენა აქვს, ერთ გადაწყვეტილება შეუძლია მთელი პოლიტიკური პროცესი ააყირაოს. გაგახსენებ ცარალიძის საქმეზე გამოტანილ განჩენს, მელიას საქმეს, ან ერთმა გადაწყვეტილებამა შეიძლება პოლიტიკური დღის წესრიგი სრულად შეცვალოს. სამართალდამცავი ორგანოებენ ძალოვანი უწყებები, მან ნახა, რომ მედია ყველაფერ ამაში მან ძალიან დიდი რესურსი ჩადო და ყველაზე მეტად რაც დაღუპა ივანიშვილი,
ის რომ მან ვერ გაუძლო ამ ცდუნებას, ხელი გაეშვა ამ ინსტიტუტებისთვის, ამ შტოებისთვის და თავისივე პირობა შეეძლო. აი გისმენთ ბოლო პირობით 51 წამია და 51 და 52. და მეტყვია 42, 48, 57. და თქვენ არ გიხსენებიათ 1 2 3 4 5 ან 7 გვარი. მაგალითად არ გიხსენებიათ ბატონი კობახიძე. როდის გააკეთებ ზონი ივანიშვილმა კობახიძეზე და ამ გუნდზე პოლიტიკოსებზე, დღეს პოლიტიკოსებზე გულწრფელები ვიყოთ, რომლებიც 2012 წელს, როცა თქვენ და სხვები პირველი თაობის ოცნების წარმომადგენლები და თვალსაჩინო წარმომადგენლები იყავით, გარიჟრაჟზე წარჩადდნენ ისინი. ისინი არ ვიცი, წადია კითხულობ, იყვნენ საკუთარი საქმიანობით დაკავებული, ცუდი თუ კარგით, მაგრამ პრაქტიკულად არც ერთი მათგანი იდენტობით პოლიტიკოსი არ იყო. როდის და რატომ გააკეთა მაგალითად კობახიძეზე, რომელიც მე ჩემ შესავალ ნაწილში სიძულვილის ერთ-ერთ სერიოზულ გამავრცელებლად თუ ტირაჟის მიმცემად ვახსენე თუ მოიხსენიე? როდის და რატომ თქვენი ანალიზი? ხო, ეს საინტერესო ეტაპია პოლიტიკური პროცესების, ალბათ იმ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვინც ვიყავით პირველი საყრდენი, ერთ-ერთი მეც მათ შორის ივანიშვილისთვის, მას გამოვეცალეთ, დავტოვეთ და მან ეს სიცარიელე ვეღარ შეაფსო ვერავითი, იმიტომ რომ ვისაც კი ქონდა ცოტა პრინციპულობა, ცოტა მეტი თავმოყარეობა, ღირსება, რაღაცეებზე შეეძლო ეთქვა უარი, ამ ადამიანმა დატოვეს ქართული ოცნება და ვინც დარჩა მას, ვინც შერჩა, უკვე ის გახდა მის საყრდენი. ეს იყო მისი არჩევანი თუ ეს იყო ის მოცემულობა, რომელიც შეიქმნა? ფაქტია, რომ ეს არის ის, რაც მან გადაჩეხეს ოხანაშვილებმა კობახიძემ. ხო, მაგრამ ესეც ივანიშვილის ტვირთია, იმიტომ რომ როდესაც შენ გინდა ერთდროულად ყავდეს ზარდიაშვილი, ოხანაშვილი, კობახიძეც და ბესელიაც, გედევან ფოფხაძეც და რა ვიცი კიდევ კიდევ სხვა. ხო, მანამდე უსუფაშვილი თქვა, უსუფაშვილი და სხვები, არ ხდება ეს, არ ერევა ეს ერთმანეთში. და მას ჰქონდა მცდელობა, რომ ესე შეენარჩუნებინა და ესეც და არ გამოდის ეგ ამბავი. რას ხედავთ პროცესის ბოლოს? გასაგებია, თქვენ ხედავთ მაღალი ალბათობით დამარცხებულ ივანიშვილს. ამას თავად ივანიშვილიც ხედავს, რომ ივანიშვილიც ხედავს. თავადაც ხედავს, იმიტომ წავიდა. წავიდა. ფორმალურად ის წავიდა აქტიური სცენიდან, მაგრამ ის გავლენები რა თქმა უნდა დარჩა. აი, ბოლო გადაწყვეტილება გახარიას წასვლა და ღარიბაშვილის მოსვლა, მისი გადაწყვეტილებაა? თქვენ გჯერათ, რომ გადაწყვეტილებას კობახიძე მიიღებდა? არა, მე არ მჯერა, რომ ბატონი კობახიძე გადაწყვეტილებას მიიღებდა. კეთილი, დაუბრუნდეთ კითხვას. რას ხედავთ დამარცხებულ ივანიშვილს? გასაგებია, მაგრამ გამარჯვებულ სააკაშვილს, ასე მაგალითად, ან გამარჯვებულ კოალიციურ ხელისუფლებას, გამარჯვებულ მელიას და სააკაშვილს, თუ უფრო ფართო კოალიციას? მოდი ესე ვიკითხავ გამოცდილ პოლიტიკოსთან. გარდაუვალი აუცილებლობა, რომ ამ ყველაფრის ფინალი უნდა იყოს სრულიად ახალი მოცემულობა. არც სააკაშვილი ამ ქვეყნის მომავალი და არც ივანიშვილი ამ ქვეყნის არც აწყო და არც მომავალი. ჩვენი ქვეყნის მომავალი ამ გარდამავალ ეტაპზე იქნება კოალიციური მთავრობა. ეს გამოჩნდა 20-20 არჩევნებს. ეს თქვა ქართველმა ამომრჩეველმა, ჩვენმა ხალხმა. ეს გზა გასავლელი, ეს ტრანზიტია იქამდე, ვიდრე სისტემა ჩამოყალიბდება, ისე რომ შეიძლება ესეთი ჭრელი კოალიციაც ახალი. მაგრამ მე მაფრთხობს ერთი რამ, მაფრთხობს შეიძლება ცოტა ამაღლა თქვამია, მაგრამ ესეთი რამის განჭრეტაც შემიძლია მეორე ვერსიით. კერძოდ, თავად ივანიშვილი სად არის თქვენი წარმოდგენით? იმიტომ რომ მის თავგადაკლულ მომხრეებს შეიძლება აქვთ ესეთი ფიქრიც, რომ ივანიშვილს მომავალი ხელისუფლება, უშუალოდ ივანიშვილს და არამხოლოდ მას, არამედ სხვებსაც დასჯის. ივანიშვილს ხედავთ ქართულ ფართო გაგებით პოლიტიკურ სივრცეში, თუ ის მაინც დევნილი იქნება, როგორც ჩვენ გვინახავს მინიმუმ ერთი და აგი ორი ლიდერი, გულისხმობ გამსახურდიას და გულისხმობ სააკაშვილს? თუ ჩემს ემოციურ ნაწილს კითხავ, გულწრფელად არ ვისურვებდი მას არც დევნილობაში და არც სატუსაღოში არ მინდა ესეთი რევანშისტული განვითარება სცენარის. თუმცა ეს არჩევანი მან უნდა გააკეთოს. ხრებაც უნდა გააკეთონ ქალბატონო. პირველ რიგში მან, იმიტომ რომ როგორია ამ ყველაფრის ბოლო სერია?
ერთადერთი შეუღია. რა გზით მიდის? უშვებს ხელს ამ ავტორიტარულ მართველობას. ეს არის მისი და ქართული ოცნების არჩევანი, დღეს ანუ ხელისუფლების არჩევანი. ის კულისებში უფრო კომფორტულად გრძნობს თავს და იქედან გაცილებით უფრო დაცულ სივრცეს იქმნის მისთვის, მაგრამ არავის არ ჯერა რომ დღეს ამ ბოლო ფინალურ სერიას როგორი იქნება აირჩევს კობახიძე. კობახიძეს არავინ არ კითხავს. ის მხოლოდ ტექნიკური შემსრულებელი ამას. კობახიძე გაქრება, როგორც ისე ამბობენ ხოლმე შარშანდილი ტოვლი. როგორც ესე ვთქვა, ჭუჭრუტანიდან იმზირებოდნენ ყოველთვის კრიტიკული სიტუაციების, ოღონდ არასოდეს ისინი ბრძოლის ველზე მე არ მინახავს, არც არავის არ უნახავს. პირველი ისინი გაიქცევენ და პირველი ისინი შეაქცევენ სურქსიმანიშვილს. ეს მან იცის, ამიტომაც მართვის ადავებს, სუცდილობს, რომ ესე ვთქვა, ერთი ჯგუფის ხელში არ მოუყაროს თავი და რაღაცნაირად ანაწილებს, თუმცა ანაწილებს ძალიან ცუდად და ყველაზე ცუდი რაც ქვეყანას დაუტოვა, ეს ხალხია ქვეყნის უმაღლეს თანამდებობებთან გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე. ეს არის ყველაზე ცუდი. თუმცა გადაწყვეტილების ერთი მიმღები პირი, რომელიც მე ძალიან არ მესიმპათიურებოდა, მისი მოწინააღმდეგე ვიყავი, მისი კრიტიკოსი გახდით, მათ შორის იმის გამო, რომ მან მოკლა პრაქტიკულად ანაკლის ღბაწყლოვანი პორტის პროექტი, ის ვერ გაუმკლავდა COVID სიტუაციას, ამ კრიზის ეკონომიკური ვარდნა გვაქვს საშინელი და ასე შემდეგ, გახარიას გულისხმობ, მან მაინც მიიღო გადაწყვეტილება, რომელიც არ ჯდებოდა ამ ძირითად დინებაში. მან არ მოაწერა ხელი იმაზე, ასეც უკვე შემდგომ მოაწერა ხელი. თქვენთვის კარგად ნაცნობ მაირაკლი ღარიბაშვილმა, რა ჭირს ღარიბაშვილს? ის ცდილობს დაამტკიცოს, რომ დამოუკიდებელი მოთამაშია და ესე კაცრად შეუძლია. თუ რამე არ შეუძლია ირაკლის დამოუკიდებლად გადაწყვეტილებების მიღება, განსაკუთრებით ესეთ საკითხებზე. განსხვავებით გახარიასგან, რომელსაც სულ ამჩნევდი, ისე ახლოს არ ვიცნობდი თავიდან, მაგრამ ამჩნევდი, რომ ესეთი იდენტობა ამ ჯგუფთან არ ქონდა პირიქით. გაუცხოების მომენტი ქონდა. და იყო რამდენიმე ეპიზოდი, როდესაც გამიკვირდა, როდესაც ის რაღაცნაირად ავტონომიურ სივრცეს თითქოს იქმნიდა მის ირგვლივ. რამდენად ეს გამოუვიდოდა ეს სხვა საკითხი და ალბათ არც გამოუვიდოდა, თუმცა კრიტიკულ დროს კონკრეტულ სიტუაციაში მოიქცა ძალიან სწორად. თუმცა კრიტიკულ დროს კონკრეტულ სიტუაციაში მოიქცა ძალიან არასწორადაც გულისხმობ 20 ივნისს. ხო, მე დარწმუნებული ვარ 20 ივნისი ეს არ იყო მისი რეჟისურა, მაგრამ მან ეს საკუთარ თავზე აიღო და ეს მისი პასუხისგებლობა, მისი ტვირთია. ფორმალურ პასუხისგებლობას გარკვეულ შემთხვევებში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. და ერთ-ერთი მისი დიდი შეცდომა იყო საერთოდ მისი შინაგან საქმეთა მინისტრობა, ჩემი აზრით, იმიტომ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ეს არის სახელმწიფო და ძალიან კარგად უნდა იცოდეს სისტემას, რომ ის მართოთ. მობილურ ტელეფონს რამდენი ხანი ატარებთ? რამდენი ხანია გაქვთ მობილური ტელეფონი? ორმეს ჯერ კიდე რა ვიცი, როდის შემოვიდა? 2011 წელს ალბათ, სავარაუდოდ, ან 2012 წელს. მე არა ვარ აქვე ვიტყვი გვარად ზულუკიანი, არც იმ ყაიდის საჯარო პირი ვარ, როგორც ქალბატონი ზულუკიანია. გულისხმობ იმას, რომ ქალბატონ ზულუკიანმა აიღო და გაახმიანა ბატონი გვარამიას ტელეფონის ნომერი. მე ხადი ამას არ ვიზამ ქალბატონ ბესელიასთან იმართებაში. თქვენ დიდი ხანია 2011 წლამდეც ჰქონდათ ტელეფონის ნომერი და ასე შემდეგ, მაგალი ალბათობით 2011 წელს შეცვალეთ, ან 2012 წელს შეცვალეთ ნომერი და ბოლომდე ხადი არ გავამხელ, მაგრამ ბოლო ორი რიცხვი არის 41. არაპირებთ კიდევ ერთხელ შეცვლას. ვიც ვარ ძალიან ერთგული. მე ძალიან და შეგატ ვარ შეინარჩუნეთ 2012 წლამდე არსებული ნომერი. არ ვიცი მაშინ რა მოხდა, რაღაც მე მგონი მე ორი ნომერი მქონდა, ერთი დამიზიან და ერთი არა და მე რაღაცაა მივეჯაჭვე შინაგანათაც ტექნიკური მონაცემებითაც იმ პარტიას, რომელიც ჩემი შეკრული. მაგრამ იდენტიფიცირება ხდება ეხლა უკვე. მე არ გირჩევთ ცხადია რომ გამოცვალოთ, იმიტომ რომ ბევრმა შეიძლება ზეპირადაც იცის. ბერშეველია როგორ ჩანს. კი, შედი, გადავიდეთ უფრო სერიოზულ თემებზე, ეს იყო ლირიული გადახრევა. თუმცა უფრო დიდ რამე. მე მჯერა რომ დაინიშნება რიგ გარეშე არჩენები, მჯერა თორა თქვენს. როდის? წელს. წელსვე. თან ძალიან მალე. ანუ ადგილობრივ არჩევნებთან ერთად. აი ეგ გამიჭერდება, გამოვიცნო, მაგრამ წელს და ალბათ დიდი დრო არ დაჭერდება ამ პროცესში. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვარო, განსაკუთრებული როლი აქვს ჩვენი ქვეყნის მეგობრებთან ერთად, პირველ რიგში ჩვენ ხალხს. ჩვენ თავად უნდა შევქმნათ უკეთესი რეალობა. არ იმსახურებთ არავინ ჩვენ, ვისაც
გესმის რა არის სამ ქვეყანაში ღირსება და სამართლიანობა, ამას ვეგუებოდეთ. ამიტომ ეხლა პროტესტს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგრამ ეკა ბესელიას ოდინდელი მომხრეები და ახლა უკვე შესაძლოა კრიტიკოსები იტყვიან ამგვარ რამეს. ხოლმე ეკა, თქვენ დღეს იყავით აქციაზე. გითხავდით. იყავით აქციაზე. რა თქმა უნდა. რატომ იყავით აქციაზე, სადაც უმრავლესობა არის ნაციონალური მოძრაობის მომხრე და სადაც ლიდერობა, რომელზეც ლიდერობა, ლოკომოტივობა, ერკემალობა, ესე ვიტყვი, აქვს აღებული ნაციონალურ მოძრაობას. ხომ არ კარგავთ ამით თქვენ სახეს? ხო, აი ეს კითხვა ხშირად მესმის და მაქვს ძალიან პირდაპირი და ძალიან მყარი პასუხი. ბრძოლის ველი, რომელიც ზოგჯერ რუსთაველის მოედანზეა და უფრო ხშირად რუსთაველზეა, იმიტომ რომ ბევრი წელი გავატარე ამ ბრძოლაში, ზოგჯერ თავისუფლების მოედანზე, ზოგჯერ პარლამენტში, ბრძოლის დროს გვერდით ჯარისკაცებს, თანამებრძოლებს, იქ შემთხვევით თუ იდეით მოსულ ადამიანებს არ ამოწმებენ და არ მოწმებენ მათ, ესე ვთქვათ, ბიოგრაფიას, როცა ბრძოლაში ხარ. მაგრამ როცა ეს ბრძოლა, ეს გადამწყვეტი ბრძოლა. ეს გადამწყვეტი ბრძოლა, იმიტომ რომ ქვეყანა მიეჩეხება. მაგრამ ამას ვიამბობდით თქვენ 2012 წელს გადამწყვეტი. მაშინაც ბრძოლა იყო. მაშინაც გადამწყვეტი. მაშინაც გადამწყვეტი იყო და კიდევ კარგი რომ ეს მშვიდობიანად დასრულდა, იმიტომ რომ ჩვენ მაშინაც დანისპირზე ვიარეთ. ეხლაც არის უკრიტიკულესი მომენტი და ეხა რუსთაველზე არაბის არ კითხავს ეკა ბესელია, ვის გვერდით შეიძლება არ მოიწეს, იმიტომ რომ რუსთაველი არ არის არაბის პრივატიზებული ადგილი. ქართულოცნებას უპირისპირდებოდა პოლიტიკოსთა გუნდი. მოგწონთ თქვენ სააკაშვილი თუ არ მოგწონთ მან სააკაშვილმა თქვა რომ დავმარცხდი, თუმცა გეხსენებათ პირველი, გეხსენებათ პირველი განცხადება იყო რომ ნაციონალური მოძრაობა მოიგო არჩევნებიო 1 ოქტომბრის არჩევნებს გულისხმობ, თუმცა მე შეეგუა და თქვა რომ ოპოზიციაში გადადის. აი ეს ფორმალურ ლიდერებს გულისხმობ და არა ივარიშვილს, იმიტომ რომ კლავ ვიმეორებ, მიმაჩნია რომ ხშირ შემთხვევაში, გარკვეულ შემთხვევებში ფორმალური ლიდერები ვინც არიან, მათზეა პასუხისგებლობა ხოლმე შეხვეში დე იურე. ესენი კობახიძეები. კობახიძეებია მათი კოლექტიური სახელი. ლეგიონია მათი კოლექტიური სახელი. აბსოლუტურად. დათმობენ. მოუწევთ. ასეთ სუსტებს კი არა. ასე ძალიან სუსტებს კი არა. ბევრად უფრო ძლიერებს დაუთმიათ ძალაუფლება. ასეთი სუსტი ხელისუფლება მე არ მახსოვს პირადად. თქვენ შეიძლება ჩემზე დიდი ხანი აკვირდებით პოლიტიკურ პროცესს და გამისწორეთ თუ არასწორი აღქმა მაქვს, მაგრამ მე გარდა იმისა, რომ გარედან უყურებ შიგნიდანაც ვიცნობ ამ ხდებაში. ეს არის აი ფუღურო, ხო იცით, ძალიან კარგად რაც არის. ძალიან კარგად არ ვიცი, მაგრამ ხო გინახავთ რაც არის. ანუ ყველა მიცის ფუღურო. ფუღუროა ეს. არის კრიტიკული აზრი შიგნით. აღარ დარჩა კრიტიკული. მათ შორის არც ეგრეთ წოდებული ახალი სახეები არ. ახალს ნაკლებად ვიცი. ვერ ბედავენ ისინი ვოლსკისთვის წინააღმდეგობის გაწევას კობახიძისთვის. რა უნდა მიგიყვანოს ქართულოცნებაში 2020 წელს ახალი სახე რო ქვია? ცოტა მარტივი კითხვები დამისვით ქალბატონო ეგ. აი რა უნდა მიგიყვანოს, აი რიტორიკულად დავსვამ ამ კითხვას, როდესაც უკვე იცი რომ იდეა მთავარი სამართლიან გარემო შექმნის იდეა იქ დამარცხდა და მოკვდა, როგორც კი იმ წარსულის ჯალათი მოსამართლეები აირჩიეს. ამ ყველაფერს რომ უყურე და ეს ყველაფერი რომ ნახე, აი მე ახალი სახე რო ხარ და ვარსკვლავებს რომ ეთამაშები, რა უნდა მიგიყვანოს ქართულოცნებაში თუ არა კონფორმისტულმა გარემომ, მატერიალურმა რაღაცა ინტერესებმა? ბოდიშს ვიხდი თუ იმეს გულთკენ, მაგრამ მე არ მჯერა რომ იქ იდეა მიიყვანა ვინმე. ამიტომ როგორ შეიძლება ამაზე დამოკიდებული ძალა იყოს ძლიერი? კონტექსტი გახსენდებათ, მე კი დიდი ხანია ვაკვირდები პროცესებს და თქვენც დარწმუნებული ვარ გამეჯიბრებით პროცესებზე დაკვირვების ხანგრძლივობაში. გახსენდებათ თუ არა ესოდენ სერიოზული კრიტიკა, ესოდენ სერიოზული და ხშირი და ინტენსიური კრიტიკა დასავლეთიდან? არასოდეს.
კიტოვანი ვახსენე, ბოდიში ვიხდი გაწყვეტილებ, კიტოვანს არანაირი ურთიერთობა არ ჰქონდა რასაკვირველია დასავლეთთან. გარიჟრა სრულისხობ დამოუკიდებლობისა 90-იანი წლების დასაწყისში, როდესაც გამსახურდია გააქტეს და სამხედრო ხუნტა მოვიდა რეალურად ხელისუფლებაში, მაგრამ კიტოვანსაც კი, ანუ იმდროინდელ ხელისუფლებას მართალია 92-ის მარტში ჩამოვიდა ბატონი შევარდაძე და მან ერთგვარად დააბალანსა, მაგრამ მაინც არავინ აკრიტიკებდა ესოდენ ხშირად. Ну, აღარ ვლაპარაკობ უკვე შემდგომი პერიოდის ლიდერებზე, მათ შორის ბატონ შევარდაძეზე, საგარეო საქმეთა ყოფილ მინისტრზე საბჭოთა კავშირისა და ბატონის საბატონ სააკაშვილზე, რომელიც ხავერდოვანი რევოლუციების სათავეებთან იდგა აღმოსავლეთ ევროპაში. Ара თუ არ მახსოვს ირაკლი არამედ ძალიან სამწუხარო და ძალიან სევდიანი ამ ყოლაფერში ის, რომ ეს კრიტიკა არის მას შემდეგ, რაც 2012 წლიდან 13, 14, 15 აი წლები იყო საოცრად პოზიტიური და დადებითი შეფასებები, განსაკუთრებით რეფორმების კუთხით, ასოცირების ხელშეკრულება, უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება, ადამიანის უფლებების კუთხით საოცარი პროგრესი ვაჩვენეთ და ძალიან გაბედულ ნაბიჯებს გამდით. აი ამის ფონზე ასეთი კრიტიკა, თუმცა იმ შუაში იყო რაღაცა პაუზა არჩევნების პერიოდში და ეს პაუზა არის მომასწავებელი დუმილი იყო, როდესაც ზღვარზე იყო ჩვენი ყველა მეგობარი, ჩვენი ქვეყნის ყველა მეგობარი, რომ ბოლო წვეთი რა უნდა ყოფილიყო, ეს ბოლო წვეთი იქნებოდა ავტორიტარიზმისკენ გადადგმული ნაბიჯი და დასავლური კურსის კენ მიმავალ გზაზე, როგორც ითქვა ამ შეფასებებში, უკუსლა თუ ეს იქნებოდა რაღაცა გარდამავალი პერიოდი, როდესაც ყოყმანობ და შეიძლება მიხმარება გჭირდება მეგობრების, რომ აი უკან არა, მაგრამ წინაც ვერ მიდიხარ და იქნებ აი რაღაცა აქ შემოგეშველონ. ეს ისეთი რა მოხდა მას შემდეგ, თან როდესაც გეუბნებიან, რომ არა გაქვს სასამართლო ქვეყანაში და ყველა ამას გეუბნება. მე გვარს ვერ დავასახელებ იმ ადამიანის უსერიოზულესი ვიზიტი იყო ძალიან მოკლევადიანი. ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი ჩამოფრინდა საქართველოში. მას ჰქონდა შეხვედრა, ეს იყო 2017 წელი, ჩემთან და პარლამენტის მაშინდელ თავმჯდომარესთან და პირდაპირ გითხრა, რომ ჩვენ ვეხმარებით საქართველოს, ჩვენს მეგობარ ქვეყანას, დებთ ძალიან დიდ რესურსს, ადამიანურს, ფინანსურს, რომ გაიმართოს მართსაჯულება, იმიტომ რომ ქვეყანაში ეკონომიკა ვერ გექნება თუ შენ კორუმპირებული სასამართლო გაქვს. არავინ არჩადებს აქტივს და ინვესტიციები არ შემოვა. უსაფრთხოების თვალსაზრისი ძალიან სახიფათოა, როდესაც კორუფციაშია სასამართლო, ამიტომ პირდაპირ გვიქრეს. ამ რეგიონში, საქართველოს თემა ჩვენთვის იწყება მართსაჯულების რეფორმით. და ჩვენ გამადიდებელი შუშით ვაკვირდებით ამ პროცესს. აი ამას მოხდა. ამ გამადიდებელ შუშაში ეხლა ნახეთ ვინ ჩანს გამადიდებელ შუშაში. ამ გამადიდებელ შუშაში ჩანს ლეგიონი ამათი სახელი მეთქი მურუსიძე. ახლა ესე შემიძლია. აი ეს არის ბოლო კითხვა ქალბნეკა, ელოდებით თუ არა კვანძის გახსნას რა გზით? მესმის რომ ვარაუდობთ რომ არჩევნები ჩატარდება წელსვე 2021 მიმდინარე წელს მაისში, სექტემბერში, ოქტომბერში, თუნდაც ნოემბერში. მაგრამ რა გზით? ერთადერთი ცივილიზებული გზა და კონსტიტუციური გზა ეს არის არჩევნები. მე სხვა სცენარი არ მინდა რომ იყოს დაშვებული. თუმცა როგორც გითხარით, ამ ბოლო სერიას და ფინალს ირჩევს ყოველთვის ხელისუფლება. უბრალოდ ეს პატარა ბიჭები და გოგოები უკვე ვერ გრძნობენ ახმარა გარეთ რა ხდება და რაც უფრო მაღლა აფრინდნენ, უფრო მტკივნეული იქნება მიწაზე დაცემა. ამიტომ არ ვიცი, ალბათ ისე მიმანიშვილს კულისებიდან შეიძლება რაღაც ინსტინქტების დონეზე გაუჩნდეს განცდა, რომ სადღაც უნდა გაჩერდეს ეს პროცესი, იმიტომ რომ ქუჩაში გადმოსული პოლიტიკური პროცესი არის ძალიან სახიფათო, მაგრამ ეს არის უკიდურესი აუცილებლობა. არ გაჭრა დიალოგმა, არ გაჭრა კომპრომისმა, მოწოდებებმა, უკან დახევამ, უფრო და უფრო მეტი შეცდომა დაუშვა არჩევნების მერე. კიდევ რა შეიძლება და მოემოქმედა და აი თავად დაიგეს ხაფანგი და გაეხნენ ამ ხაფანგში. ეხლა არის უკვე ბოლო ფინალური ეტაპი. მე პირადად ყველაფერს გავაკეთებ ერთი ეკაბესელია იმისთვის, რომ პროცესები მშვიდობიანად და არჩევნები და ამის მოსურნეს ვხედავ ძალიან ბევრს ოპოზიციაში, ხა არ ვიცი ყველას მაგერად ვერ გეტყვით, მაგრამ
ყველას აქვს ეს განწყობა დღეს, რომ არჩევნები დაინიშნოს და მშვიდობიანად მოხდეს მომავლის განსაზღვრა, მოდი ესე ვიტყვი, მომავლის, რომელიც ხალხმა უნდა განსაზღვროს. მე დარწმუნებული ვარ, ეს მოხდება. უბრალოდ ფინალი უნდა აირჩიოს ხელისუფლება, როგორი იქნება. ეკა ბესელია პოლიტიკოსი იყო ჩემი სტუბარი, წარმატებას გისურვებთ. ეკა ვასრულებთ საუბარს ეკა ბესელიასთან.